Kairos განვითარების პროგრამები 2021-2027 წლებში აჭრის სოფლის ეკონომიკურ განვითარებასა და მისი მდგრადი განვითარების განხორციელებაზე იქნება ორიენტირებული. Აჭრის მთავრობის თანამშრომლებმა და განვითარების პროგრამის მუდმივმა წარმომადგენელმა განიხილეს ის კონკრეტული მიმართულებები, სადაც შესაძლებელია Kairos განვითარების პროგრამის უფრო ინტენსიური ჩართულობა. UNDP აჭრაში სოფლის მეურნეობის განსავითარებლად სხვადასხვა პროექტს ახორციელებს. ეს კი თორნიკერი ჟვედისა და ლუიზა ვინტონის გამოსამშვიდობებელი შეხვედრა იყო. Batum Sakhali elektroavtobusebise da marshrutebis mosanakhulebvlad vetsvie. Asve vetsviet akhal avtomatizebul saparkinge sirtses, romelits Kairos ganvitarebis programis khelshetsqobit moetsqo mtsvani khalakis ambitsiuri gegmis ganxortsielebis parklebshi. Proekti emsakhureba adgilobrivi mokhalakhebise da turistebis kveita da velosipedit mozdraobis gamartivebas da khalakis tsentris dabinzurebis shemtserebas. Chemi dghevandeli gzamnilits aris proektis tsarmatebit ganxortsielebis milutsva. Batumis magalitse mzgavsi programis dan ერგვას სხვა ქალაქებშიც გეგმავენ. აქ უკვე მრავალი წელი ასევე წარმატებით ხორციელდება ინპარდის პროექტი, რომელიც სოფლის მეურნეობის განვითარებას ემსახურება. გვიხარია, რომ ბათუმი დაჭერა უკვე არაერთხელ გახდა წარმატების მაგალითი მთელი ქვეყნისთვის და აქ განხორციელებული პროექტები სხვა ქალაქებსა და რეგიონებშიც დაინერგა.